აი ხა კი ვიცი რომ მე აი აქ ინგლისში ვცხოვრობ, ინგლისში გავიზარდე, მაგრამ ეს თემები ჩემთვისაც ძალიან შინაური არის, რა, იმიტომ რომ ჩვენი სახლი არის ქართული ოჯახი. Деда, мама, ჩემი ძმა, ეხა ჩემი ქმარი, ეხა ქმარი ინგლისელი არის, მაგრამ ცხოვრობთ როგორც ქართველები, ასე რომ არ ვიცი, ჩემთვის ალბათ ძნელია რომ ამას შევხედო როგორც ევროპელი. ალბათ იცი რა, ევროპაში ესეთი სიტუაცია იყო, ალბათ რა ვიცი, რამდენიმე წლის წინ და გაიგობდნენ, მაგრამ ჩემთვის ძალიან, ჩემსაც ძალიან შინაური იყო და ყველაზე მეტად მომენატრა საქართველოს ძალი. Banana, some sahu dano samohol, bazarchi gaiare. Banana, banana, irda bir kozit modi samocham samaluvreb chamotsutan da tsava. Rogorna ikhori makina vinashi marto. Dastoneba vina chengon? Ikhori da oba vinashi. Kom dikhav. იცი რა, ძალიან ვისიამოვნე ფილმი. მე ხა ბათუმიდან ჩამოვედი, ერთი ორი კვირის წინ ვიყავი და ეს სცენები ამ ფილმში, იცი რა, ხა რა თქმა უნდა, რთულ რაღაცაზე იყო თვითონ სტორილაინი, მაგრამ ისეთი სილამაზე იყო, ის ხეები რო ჩანდა ბალკონისგან, ისე მომინდა თბილისი და საქართველო, აი პროსტა არ ვიცი, ასე რომ აი ჩემთვის ეს ფილმი, აი თვითონ სენსები, აი გამახსენა საქართველო, გამახსენა ის სილამაზე ბუნების, აი დაჟე ქალაქში, აი როცა სიცხე არის, ძალიან მომეწონა. ხა დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია აი ესეთ სფეროში, რასაც ამბობ, მაგრამ აი ჩემთვის პროსტა პერსონალურად აი მე ძამსიამოვნებს როგორც ქართველი აქ რომ ცხოვრობ და აი რომ აქვს შანსი რომ უყურო აი როგორი ნიჭიერი ხელოვნური რაღაცები ხდება საქართველოში. აი იცი რა, აი მე ძალიან გამაყოფ ხარ აქ ხდება საქართველოში და აი ძალიან ვხარ.